ქევრია? ვა, თამარის დასახლებაში ქევრია გავაჩინე. თუ გამოსკრა ღვინო ნახეა. გაიჭი ჩავხედო შიგა. დაატყიჯო, დაატყიდა გატეხე. ესო ღვინო ნახე. მოულოდნელი ჩემთვის არ არის ეს შემთხვევითი აღმოჩენა, რომელიც განვითარებული შუა საუკუნეების უნდა იყოს. ადრე წესიყვაზე რაიმე სამუშაო თუ ტარდებოდა, აუცილებელი იყო სპეციალისტის თანამონაწილეობა. ჩვენ რო გცოდნოდა ჩვენი წარმომადგენელი მეთვალყურებას გაუწევდა და ასეთი ბარბაროსობა ქვია რაიმე არ მოხდა. ჩხუბით ხომ არ გაამთელებ, აბესალომ დაუძახე. ეს შეიძლება რამე? ფაქტიურად ნებლად იყო ნაპოვნი შეიძლება თქვა სასწაულ და შენ გამოხდა მისი დაზიანება. მომძან, თქვენი თვალით ნახე. ის ფრაგმენტები რაც გადარჩენილია და დიდი ნაწილი მაინც მიწაში არის, მიწის ფენაში მოქცეული, გაიწმინდოს და მიეცეს მას მუზეუმში საგანგებოდ განკუთვნილი ადგილი. ის კი არა ვარ სასწაული მოახდინო, სამჭკუაშვილი ვარ. ეგონათ რომ ბავშვის ყაფრებიდან გამოყოლებული რომ რაღაცა დანზი უნდა იყოს, ან ოქრო ან რაღაცა მაგის გულეზე არავის არ შეატყობინა და იმ წუთშია მოახდინა მაგის გატეხვა. ეგრაკე. ჰა? არა, წვენია.